ბიზნა ივანიშვილის მოქალაქეობაზე სააპელაციო სარჩელის განხილვა 21 ივნის განახლდება დღევანდელ პროცესზე მხარეებმა მოსამზადებელი ეტაპი გაერეს. ბიზნა ივანიშვილის ადვოკატები პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას დაუსაბუთებლად მიიჩნევენ. პრეზიდენტის წარმომადგენლებმა დღევანდელ პროცესზე აღნიშნეს, რომ გადაწყვეტილება ბიზნა ივანიშვილის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით კანონის საფუძველზეა მიღებული. ჩემის აზრით არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა, იმიტომ რომ როდესაც არ აქვს არგუმენტები, ვერაფერს ვერ აკვირდება სასამართლო პროცესზე და ძალიან უხერხულ მდგომარეობაში იყო ჩვენი ხელისუფლება. ვინმემ ჩვენი ხელისუფლებიდან გაარკვია თუ არა ბულგარეთის პრემიერ-მინისტრი, რომელსაც საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭეს, დადგა თუ არა საკონსულო აღრიცხვაზე საქართველოს საელჩოში ბულგარეთში, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თუ ეს არ მომხდარა, მაშინ სააკაშვილმა სასწრაფოდ უნდა გამოსცეს აქტი და ჩამოართვას მას საჩუქრად მინიჭებული მოქალაქეობა. საქართველოში სამართლიანი და დამოუკიდებელი სასამართლო რომ ყოფილიყო, მე მაშინ მექნებოდა სრული საფუძველი მეფიქრა, რომ დღეს მივიღებდი ჩვენ სასარგებლო გადაწყვეტილებას, მაგრამ რადგან არ აგვაქვს ასეთი სამართლიანი და დამოუკიდებელი სასამართლო, მე არ გამაჩნია ილუზია, რომ სააპელაციო სასამართლო რამენაირად შეცვლის პირველი ინსტანციის სასამართლოს დადგენილებებს. ამ წუთებში სააპელაციო სასამართლოში ბიზნა ივანიშვილისთვის 126 მილიონი ლარის ჯარიმის დაკისრების საქმე განიხილება. სასამართლოს ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ესრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, რა ეტაპზეა სასამართლო პროცესი? ამწუთებში სააპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის საჩივრის 126 მილიონიანი ჯარიმის დაკისრებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს საქმის განხილვა. საქმე ეხება კონტროლის პალატის მიერ მომზადებულ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმს, რომლის მიხედვითაც კომპანია გლობალ ტივი სატელევიზიო ანტენების მონტაჟს უსასყიდლოდ ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით ახორციელებდა. სასამართლოს ხდომაზე მოპასუხე მხარემ დააყენა შუამდგომლობა, რომ აეცილებინა მოსამართლეთა შემადგენლობა, რადგან მოსამართლეების გადაწყვეტილებით მხოლოდ გლობალ ტივის ბიზნეს გეგმა წავიდა ეკსპერტიზაზე შემოწმებაზე და არ შემოწმდა კონტროლის პალატის მიერ მიმომზადებული დასკვნა, თუმცა მოსამართლეებმა ეს შუამდგომლობა არ დააკმაყოფილეს. როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები აცხადებენ, ამ გადაწყვეტილებით მოსამართლეებმა შეჯიბრებითობისა და თანასწორობის პრინციპი დაარღვიეს. მოსამართლემ დაასაბუთა თავისი გადაწყვეტილება ამ შუამდგომლობის არ დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით. უნდა აღინიშნოს, რომ შეჯიბრობითობის პრინციპიდან გამომდინარე ორივე მხარეს უნდა მიეცეს იმის საშუალება, მოითხოვოს თუნდაც ექსპერტიზის ჩატარება და მიიღოს შესაბამისი დასკვნა. ამ ამწუთებშიც გრძელდება, დაახლოებით 1 საათშივე დაიწყება ელიტა ბურჯისა და ბურჯის საქმიანობის განხილვის ხდომა. მადლობა გვანცა, მაყურებელს კი შევახსენებს. სააპელაციო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე საუბრობს.